ფინალში ნელ-ნელა ჩვენც აგვაცეკვა წინა ნომერმა წითელ ოთახში ესეთი ენერგიული პერფორმანსი ქონდა გიორგი ნადიბაიძეს და თეთრი ბუნებრივი და ჰაეროვანია ესე გამკობს შენი სანტა და აი ამ ნივთზე გამახსენდი სწორედ შენ და არ ვიცი რა არის მოდი ერთად ვნახოთ და თუ ხდები ვინ შეიძლება იყოს შენი secret santa შენი საიდუმლო სანტა რომელიც ახლა დარწმუნებული ვარ გამხნევებს შენი გამოსვლის წინ თეთრი რა ფიქრ ხდები კარგი მაშინ დაფიქრდი არ ვიცი ამ სიმღერის განმავლობაში 3 წუთის განმავლობაში შეგიძლია იფიქრო ვინ შეიძლება იყოს ვის რას მღერი და ვის უძღვნი დღევანდელ შენს გამოსვლას თეთრ რაშზე ამხედრებულ პრინც არ ვიცი ვუძღვნი ყველა ჩემ მეგობარს და ყველა ჩემ სმენელს Marmalade with Gogo, Gigi Gigi, Yaya, Egari, Kiki. But the Shevaks and Chenino Mary Romazet outslept on the Dauchidos, Makurabel, Bako Alania, Spari took his surtrom, Gagdos, Bakom, Chensho Shimonatilo, but the Maskid, Mosminot, Hut Ianvars, voices shem the get ups. Nulits Ras, Sammy Samasi, Samas Samut Tait. Bako Alania Moe Marteba, Senis can answer on Gam Nevet. ბაკო. გილოცა ბაკო. მე შენ кайსაჩკოს გაგიკეთე. მე ვარ ბაკო ალანია, მოდიკოს გუნდის წევრი. ჩემი ნომერია 093333361. მომეციხმა. სადახა. ვაინცა მე ვითხოვ რომ მეღარა ქართული სიმღერა. მაგრამ ვერ გავბედავდი რომ ეს ყოფილიყო გია ყანჩალის რომელიმე ნაწარმოები. Да именно эмоციური იყო ჩემთვის ეს დღე. ალბათ არასდროს არ დამავიწყდება. არ მახსოვს რომ როდესმე შენ წინააღმდეგებოდა. ჯერთი იმიტომ რომ იცის რომ მინდა რომ კარგად წარმოაჩინოს თავის თავი და მეორე ამ კონკურსს აქვს ის მომენტი რომ მომღერალმა კონკურსანტმა თავის თავი უნდა აჩვენოს ძალიან ბევრი კუთხით. Ცდილობ რომ ვიყო სხვადასხვანაირი, ნუ ეს რამდენად გამომდის სხვა თემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცდილობ. ამ შემთხვევაში არის ესეთი ნომერი შერჩეული, რომ თვლი რომ აბსოლუტურად განსხვავებული ვიქნები. ჩემი ახლობლების მეგობრების, ჩემი ქალაქის, ჩემი მეგრელების ხარდაჭერას როგორცა უკვე ნელ-ნელა მომემატა პასუხისგებლობა. ზუსტად ის ისთვის გამოდის და რა უნდა გააკეთოს იმისთვის რომ მოხიბლოს ტელემაყურებელი და ეს ფაქტობრივად მან ეს შედეგი უკვე ნახა პირველი ველაზე როდესაც გახდა SNS ლიდერი. როქსან დიდი მადლობა ყველა ადამიანს ვინც დამემესჯან დამირეკა. მაგრამ ეს იყო საოცრად აი მოულოდნელი სიხარული ჩემთვის, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ ველოდებოდი. ალბათ ეს გისურვებ მეტი შენ არაფერი არ ჭირდება, შენ ჭირდება ძალიან ძალიან დიდი წარმატება, რომელსაც მე და შენ ერთად მივაღწევთ ამ პროექტში. ბაკო ალანია! Sister, go, sister, soul, sister, go, sister, hey, sister.